პროგრამა სიახლენის ერთ-ერთ გადაცემაში პაკისტანელ ქრისტიან ცოლ-ქმარზე ვისაუბრეთ. მათ ისლამის შეურაცხყოფის ბრალდებით სასიკვდილო განაჩენი ჰქონდათ მისჭილი. ციხეში გატარებული 6 წლის შემდეგ კი უზენა ეს მას სასამართლო წვლილი უდანაშაულო ცნო. როგორც ცნობილია, ქრისტიანი ცოლ-ქმრის სიცოცხლეს ციხიდან გამოსვლის შემდეგ საფრთხე ემუქრება. გამოცემა Christian Headlines-ის ცნობით პაკისტანში უკვე დაიწყო რადიკალური ისლამის მიმდევართა კამპანია ცოლ-ქმრის წინააღმდეგ. რადიკალები ისლამის მიმდევართა ნამოძმეებს წვლილის სიკვდილით დასჯისკენ მოუწოდებენ. როგორც სტატიაში უკითხულობთ, რადიკალური ისლამის მიმდევრები მოკლით ემუქრებიან იმ ორ მოსამართლესაც, რომელთაც ქრისტიანი ცოლ-ქმრის სასარგებლოდ გამამართლებელი განაჩენი გამოიტანეს. საფრთხეშია ადვოკატი საიფულ მალუკუც, რომელიც გამოცემა Christian Headlines-ისთვის მიცემულ ინტერვიუში აღნიშნავს: მე ისლამის მიმდევარი ვარ, ძალიან მიყვარს წინასწარმეტყველი მუჰამედი, თუმცა იმ ქრისტიანების დაცვა, რომლებიც უსამართლოდ არიან ბრალდებულნი ისლამისა და წინასწარმეტყველ მუჰამედის შეურაცხყოფისთვის, ჩემი პირდაპირი მოვალეობაა. მგონია, რომ არაფერს ისეც არ ვაკეთებ, რაც ჩემს აღმსარებლობას ეწინააღმდეგება. პირიქით, ისლამი გვასწავლის, რომ როცა ვკლავთ ერთ უდანაშაულო ადამიანს, ამით მთელ კაცობრიობას ვკლავთ. ადვოკატი არც იმას გამორიცხავს, რომ ქრისტიანი წყვილის გათავისუფლების შემდეგ პაკისტანის საპროტესტო აქციების ტალღა მოიცვას. საიფულ მალუკუ მიიჩნევს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს არ სურთ დაკარგონ იმ ადამიანების ხმები, რომლებიც რადიკალური ისლამის მიმდევრები არიან. ამიტომ ქრისტიანი ცოლ-ქმრისა და თავად ადვოკატის დასაცავად არაფერს მოიმოქმედებენ.